კატაც იყო ჩართული მაგ ამბავში. ახალი ამბავი, ვიცი. ხო და ფრთხილად იყავი გირჩევნი, არ ჩაერთვებოდა ეგ ქალი ტყუილად არაფერში ვაფშე. კატას მასწავლი თუ რა ხდება? ისი მაგარი ქალია ძალიან. ხო არ შეგიყვარდა? არა, კაკრას როგორც ქალი კი არა, ტიპში არა, რაღაცნაირი მასტია. დამევასი ძალიან. შენ იყავი გრიშასთან და ნაილასთან? არა, დღესა ვარ. და კატასთან? კატასთან არა. მაგას მარტო მადლობა არ ეყოფა. თვითონ მოიფიქრებს რამეს. არ ისე მაგარი ქალია. ნუ ეხა როგორც ქალი დიდი არაფერი, მაგრამ როგორც ადამიანი? აჰა. აჰა, არ დააყოვნა. აი ეს ჩაიცვი რა. პასუხი დროზე. დიახ, ძვირფასო კატაო. დააფასე თავისუფლება. თუ არ გეყვის 3 დღეს უფთა ჰაერისა და თავისუფლების დასაფასებლად. არ მეყო. 10 წელი უნდა ჩაგეცვი და მერე გამოგეშვი. ეგეც ვიფიქრე, მაგრამ მერე შემეცოდე. რაღაც უინტერესო დათრგუნული გამოხვიდოდი იქიდან. მადლობა. მართლა. შენთან შეხვედრა მინდა. როდის? დღეს საღამოს. კარგი. გელოდები. რა? მძიმე დღე მელოდება. მადლობების, ბოდიშების და სამაგიეროების ახდელად მივდივარ. თქვენ რა გიჭირთ, მე რო კატაც ანახავ იმყავს. აი შეუბედურო, შენი თავის უბედურო. გაგვაცინე. ო, ლეონარდო. გავიგე შენი ჭერი მე. ვა, ჩემი მტერი, ჩემი მეგობარი, ჩემი გადამრჩენელი, როგორ ახ? იაფასიანი ტექსტები დანარჩენ გოგოებს. ნუ იპორჭყნები რა. ჩემთან არა. როგორ ახარ? კარგად. კარგია სუფთა ჰაერი. მაგარი. დავაფასე. ცოტა დრო მქონდა დასაფასებლად, მაგრამ დავაფასე. უნდა დამათრო? მე შენ არც თრობა შეგიძლია, არც სმა. არც კარგად მოქცევა, არც ცუდად მოქცევა. ისე მარტო მაიმუნობა გამოგდის ატყო. ეგრე უნდა იჯდე ახლა? უი, ეს შენი. დიდი მადლობა. ნუ მაკომპლექსებ გეხვეწები რა, ისე ეს დაკომპლექსებული ვარ არ შენთან. გინდა მეთქი იაფასიანი ფრაზები. გაგიმარჯოს. რა გაბრაზებული ხარ? გაბრაზებული არა ვარ. უბრალოდ სერიოზული ვარ, იმიტომ რომ სერიოზული საქმე მაქვს. ნაილას და გრიშას უკვე მივყიდე სული და აბა შენი ჯერია. გოგოებმა რაო? რა გთხოვეს? გოგოებს უანგაროთ უყვარვარ. რას ლაპარაკობ? და ნაილას და გრიშას? ნაილას სამთავრობო დაბადების დღეებზე რას კრუტკა უნდა და გრიშას ჯერ არ მოუფიქრებია, ისე აიღო ჩემი სული იჯარით. მე სერიოზული საქმე მაქვს. საქმე ხო აბა სათხოვარს ხო არ იტყვი. არა, რა თქმა უნდა. აი, არა, ნუ ოხრავ ოღონდ, კარგი? კატა მომისმინე. ხო რა. სანამ რაღაცას დამავალებ, ძალიან ხო გაითვალისწინე, რომ შენ რო არ ყოფილიყავი, მე არ დამსიზმრებოდი, არ შემყვარებოდი და მერე ბრაზილიაში არ წაგეთრი, ეხლა საქართველოს პრეზიდენტი ვიქნებოდი. არ გინდა ყოველთვე ბადრიჯნის და ფრთების ამბავს ნუ მოყვები. ეგრე იყო და. მოკლედ, შენ სამინისტროს გააუქმებენ, გააუქმებენ კი არა, გააუქმეს ალბათ, რა ვიცი, არ ნუ მოყვები. მაწყვეტინებ. გეგმა მაქვს და შენ უნდა ჩაერთო როგორც ჩემი დაქირავებული პირი. როგორც ლეონარდო? არა, ლეონარდოსთან შენ ახლოსაც ვერ მიყვალ. იმას ისეთი ერთგულება შეუძლია. სამაგერით მე საყვარელი ვარ. კაი, მაშინ ლეო შენი ძაღლი იყოს და მე შენი კატა ვიქნები, გინდა? ფისო. არ მორჩები ტინგიცობას? კარგი, კარგი. მოკლედ რა. ხელისუფლება უნდა ჩავიგდოთ ხელში. მიყურე ახლა. აბა რა გეგონა? გამომაგდეს მეთქი, გოგო, რა უნდა ჩავიგდო? რა უშავს? ადრეს ბევრჯერ დაცემულ ხარ, მაგრამ მე რა აღმდგარ ხარ ისე? რა უნდა ვქნათ ანუ? როცა შენ სამინისტროს გააუქმებენ, ახალი უნდა დააარსებინო, სადაც მე ვიქნები მინისტრი. სანამ პოსტზე ეს პრეზიდენტია, ეგ უნდა იჩალიჩო. პრემიერს მერე მე მივხედავ. გააფრინე შენ მე მგონი, იცი? რატომ? სავსებით რეალური და სერიოზული გეგმაა. მე ვირას დამიჯერებ შემომხედე, გოგო. არ ვიცი, ეს არის შენი ახალი დავალება, რაც გინდა ისქენი. ეს არის ვალი შენი ჩემთან. როგორც გინდა ისე დაითანხმე, გინდა შეაშინე, გინდა დააშანტაჟე, გინდა დაემუქრე, უბრძანე, რამენაირად მოახერხე. რისი სამინისტრო უნდა იყოს? არა, აქ მნიშვნელობა სულ ერთია. რას ნიშნავს სულ ერთია, ესე მივიდე და კატას რამე სამინისტრო აუგდეთ მეთქი, უთხრა თუ რას მეუბნები? ვაიმე, არ მაინტერესებს მეთქი, გითხარი, როგორც გინდა ისე დაარწმუნე. ქვეყანას იცნობ. მერე თუ კარგად მოიქცევი, იქნებ შენც გამოკრა რამეს ხელი. საწახვედი. არ მინდა წავალ ჩავჯდები ციხეში, ისევ აღარ შემიძლია რა. ბატონო, მიბრძანდი. გოგო, რით გაგაგებინო, რომ 90-იანი წლები აღარ არის და ვერ მივალ ეხა ვერავისთან და ვერ ვეტყვი ჩემი ძმა ერთი გეხვეწები რა, ჩემ შეყვარებულ სამინისტრო გაუხსენი პატარა. მე შენ როგორ გაგიხსნეს სამინისტრო? სამინისტრო კი არ გამიხსნეს, მივედი და მინისტრობა ვთხოვე, კაცო. კი ბატონო, ჩემთვისაც თხოვე. თანახმა ვარ. მოხსნას ვინმე და მე დამნიშნოს. ოღონდ გაითვალისწინე, ხელისუფლებას ბოლომდე რო ჩავიგდებ ხელში, ლეო იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრი. გილოცავ, ლეო. დაანებე მაგას თავი ვერ გიტანს. მე მიყვარს ძალიან. მოკლედ მოიფიქრებ რამე საინტერესო სამინისტროს. ნუ ოხრავ მეთქი რა. სტრატეგიისა და ტაქტიკის ცენტრი. არა, ცენტრი არა რა. სამინისტრო მეთქი. სტრატეგიის სამინისტრო. დიახ, უკე ჟღერს. ვეცდები ყველანაირად. ეცდები კი არა. ეს არის შენი ახალი დავალება. ასე რომ შეასრულებ. გაგიმარჯოს. რა შეკრება? კიდე კაი არ დარჩი კატასთან. ეგ გაინტერესებდათ ხო? რაო? დაგვემძრა. ცოლად მომიყვანეო? თიგა შენს უცოლობა და ქორწილი როგორ უნდა გელანდებოდეს, გამოგებინე რა. აი მითხარი ეხლა რა, ჰა? ძალაუფლება უნდა ჩავიგდო ხელში. და შენ იქნები ამ საქმეში ჩემი ვეზირიო თუ ნაზირი თუ ვასალი. ხო. შისწევრ რა მნიშვნელობა. კაია მე რა გინდა. მოკლედ დღეს ვისვენებთ. და ხვალიდან ვიწყებთ კომპრომატების შეგროვებას პრეზიდენტზე.